გამოვიგეთ და მაგცი და ოუ ბიჭო, რა ის თავში საფარი ავაწყოთ. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft-ის პირველ ეპიზოდს ქადარჩი ძმასთან ერთად. მოდი ეხა მოძებნოთ, ეხა მოძებნოთ თავშესაფარი. ეს რა სახლია ბიჭო? ხო, ეს რა არის? წავა ეშიქში, შეგნით შევიდით. ჩქარა იარი. მე აქ campfire-იც არის. ხო. ციხიდან როგორ გამოვიგეთ ეხა გეტყვით მეგობრებო. აუ, კაროჩე, აუ ძალიან გვია, მაგრამ ჩაკეტილია. აუ არ არის. ეს აქ ვნახოთ აბა საჭველები. აუ საჭველები აქ არის. აუ აქ მოძებნოთ საჭველი. ო ვაშლები. მოიცა ვაშლები მოგცე ბიჭო. მომირო. აუ მოიცა ორი ცალი ვაშლი აიღე. ორი წავ. 7 ცალი ვაშლი გაქვს შენ. ვაიმე. მე ორი აუ ეს სიცოცხლე დაგვამა. ეს ბიჭა. აუ წამო აბა აქ შევიხვდით. აუ აქ ჩემი ოთახია დაგასწარი. ბრონები. რო შენ ხო გაგბრუნ ბიჭო. წავალი. ბიჭო. PlayStation-ის დასადებიო, ეს PlayStation-ის ხუთი აქ დივანი, კომპიუტერი და Minecraft-ს თამაშობ და ვიღაც დარჩა. წამო ჩვენ ვინადიროთ საჭმელზე. ოი ბიჭო, მოიცა. ხურე რომ მოგრო. დაგიყარო, დაგიგდოს აბა შუბი. მოიცა, მოდი დაგიგდო. მოგონა მე მოიქარი. შატო. აი, ეს ციხიდან გამოვიტანე, მოიცა ტყვიებიც, მაგრამ ტყვიებს ვერ დაგიყრებ ბოდიში. მოიცა წამო იქ ჩეთში ჩავყრი ტყვიებს. ჩეთში ტყვიებს ჩავყრი. მოგები მაქვს. ბიჭო, დავყრიდი. ბლოკები გაქვს? ხო. წამოდი ჯროხები და რამე გავაკეთოთ, ოღონდ თუ ავა ეს ვიდეო 5000 ლაიქზე მაშინ 25 ცალი ის დევს ის არის ეს ჩესტში და მიდიქენი. მე დაგე კარი. ხო და წამო ეხა წავიდეთ. ეს გოგრები რა არის აქ ბიჭო, გოგრები. გოგრები მოვტეხო. რა მოვტეხოთ ბიჭო, ეს ჩვენი სახლია. სიოთან ვიტოებულის გავდა. სავა იცი რატომ აგვიწვი? გონდა ჩედებული ვაშლი რო გვაგნაჭავიე? ო ეხა ჩუმადი არის და ესე და ბა. აი სათანი ეხა ძროხი მანახეთ პროსტა. არ მაქვს ის ტყვი. მოკლედ აი ჩემი სკინი ასეთია და საბას სკინი გაიხადე ცოტა ხანით დაცვილი. კარგი. საბას სკინი ასეთი, ანუ ძმების ცხოვრება. საბა ფაიცია, მე ბერიცი ვარ. და დაიმასკენით. აი დაწერეთ კომენტარებში რა დავირქვათ რეალურად რა თამაშის სახელები. რთონიკე და საბა რო არ გვერქვას რეალური სახელები. მოკლედ, ეხლა ჩვენ დავიწყებთ აშენებას. აშენებას ძროხებისთვის, რამისთვის და ცხვარი. მოდი არ დაკლა ეს ცხვარი, მე მოვითვინიეროთ ჩვენ. აი ეს ქათამი. არ დაკლა არაფერი, მე უნდა შემოვიყვანოთ. ხო. ე გაჭედა. მოდი საბა. საბაში კარები დაკრაფტაში გიჩედი. დაკრაფტვაში შედი და გამოგიჩეს კარებებს და დაკრაფტე. დაკრაფტაში შედი და გამოგიჩეს კარებებს. სამოდი, არა, არაფერი აღარ მოვატეხო აქ. ვა, ფუშენი სახლი. მოკლედ, საფრთხე ბიჭო, ეს რა არის? რა? ეგ არაფერია, ეგ არის რაღაცა ჯუნდობა. მოკლედ, ფაჯრები და კრიშაჯრა რო დაახსნა. ეს რა? მოდი რა. ეგ არაფერია, მალე შაბა. შაბა. ასე იგი არ შემიძლია წავედით. ორი გამოდიოარ, ორი კარები რო აქვს. ორი მე ბიჭო თავიდან მე აი ქათამი შემოვარდა. მეც მოგეხმარები რამეში. მაგ ხევით არაფერი აშინ. შენ აი ესენი არ ამოასვსავე ჯერ. აი ჯერ ერთჯერობით ეს უნდა იყოს კონსტრუქცია რა და დაწერეთ კომენტარებში რა ავაშეროთ რა არ ავაშეროთ. ეხლა ვიყოთ საბას სახლში და უნდა იმასაკრებს. ო ბუდი წიწილა ბუდი. აა წიწილა. აი ბიჭო. ეს ზომბები არიან? ზომბები არ არიან. მოკვდებოდნენ ბიჭო. გაიდვა. ნუ გეჩინია. მოდი. არ მოდი. რა გინდა ბიჭო? აუ ბიჭო. შეხვდით იყავი მაინც მოგიგებ. ოკეი. ვარმა. შუდის კიტყვიები მაინც მომეც. ამოახტი? უცერთი შუდის ყია მაქვს. უი. ესეც ამაც. ერთი წელი მომეცი. კაი შიშარაკატა. შიშარაკატა. მოდი. კაი. ოთხი შვილდის ტვია. მესრული აბა. ოღორმო. ძმე ბიჭუბი ასეთია. ხელებით. ბოდი ბიჭო, ბოდი ბუმ ბიჭო, გიგზონა ვარ. კაი, თხოვ, ბიჭო, ბოდი, აბა, ბოდი. მე არ ვარ. აა დაისვა ყილა. მოკვდები. რამდენი გოლი გააქვს? რამდენი გული გაქვს, აბა? არ ვიცი. რა არის ბიჭო? ბიჭი მოკლავთ ვებრია. არა. რა ნახევარი ბიჭო, ნახევარი გული რო გქონდეს მაშინ. აი, მოკლა, აღარ მოკლა რა. აა, ვტეხი. არაფერი არ ამიგია, მოდი აიღე. ცოტა შემოდი. მოკლედ მეგობრებს და გავაწყდა ვიდეოს რომ დელაყობდის ვოკალი ეს მოვიდა სხვა გადასვლა უნდა.